მესმის, აჰა, უკვე ხედავ. აიცა. ისა რა ქვია, ტელეფონით ვარ და ხო არ ჯობია კომპიუტერი შემოვიდე? რავი, სულ ერთია, შენთვის თუ ჯობია, შემოდი კომპიუტერი. რამდენი ხანი უნდა გაგრძელდეს? საათას ნახევარი, საათი 40 წუთი ეგრე გრძელდება ხოლმე როგორც ეს თუ იმეს არ გაუთქვა ძალიან. კაი, ჯობია იმით შემოვიდე მაშინ, ეხავე შემოვა. აი. ესე ჯობია. კარგად არის, ხო, იმიტომ რომ ტელეფონით ცოტა სულია იმის გამოყენება. ხმა ისმის ცოტა შორიდან. ხმა შორიდან ისმის? აი, ეხა კარგად ისმის. ხო, მოკეს ახლა რა. მაგრად, შერავ. მოიცა, ჩემი მოგიშვია რაღაცა გაკეთი შობილებული ხარ. როგორ მიდის აბა ამერიკული ცხოვრება? ამერიკული ცხოვრება, აი დღეს დავამთავრე ბოლო ინტერვიუ და ეხლა ველოდები პასუხი. თუ ზარი თუ დამირეკა ტელეფონზე ვინმე უნდა მითხრეს რომ სამსახური დაიწყო. მითები მოსწრე, ამიტომ ლაივში დავაფიქსირებ. ბევრი ის მაქვია, ბევრი უბედურება გავიარე, რაც ჩამოვედი, კი არ ვწუნებ, მაგრამ რეალურად ეგრე იყო რა. ანუ შენ რო ჩახოდი უკვე პანდემია იყო თუ მერე დაიწყო? არა, პანდემია იყო, კაცო, მაგრამ პანდემია ვისახსოვს ისე ამბავში ვარ. მე ფოტოს ჩაგიგდებ, ეხლა შემილია განახო პრინციპში რა დღეში ვარ, მოიცა ერთი წამი. ეხლა მოვჩი იმას, რა ქვია, ჩემ იმას და ეს ფურცლები დავყარე. აი, ეს დავყარე, რომ უნდა გადავყარო, უნდა დავწვა. ხოდა მოვჩი რა და ნახოთ რა იქნება შედეგები. და რომ ვოლსტრიტზე წავიდე და ვიმუშაო და მე რა იქნება. ანუ თან სწავლობ, თან პარალელურად ეძებ საქმეს. როგორ არის ჩვენთან იცი ბიზნეს სკოლაში როგორ არის რომ ჩადიხარ პირველი სემესტრის ნახევარი სწავლობ, მე ან სწავლა გრძელდება შეიძლება დეკემბრის 15-ში დამეწყო შესვენება რა. მაგრამ სწავლის მეორე ნახევარი ოქტომბრის დასაწყისიდან ფაქტობრივად დაიწყო ეგრეთ წოდებული რეკრუტმენტი, ანუ სამსახურის ძიების პროცესი და ყველა თავის მიდის რა ფინანსისტები თავის პროგრამებიან, კონსალტინგები თალკე. დაიყო რა. ავიყო, ხო და ყველაზე ისეთი დაძაბული არის ფინანსები და კონსალტინგზე ვის მიდის რა და ფაქტობრივად ეს რეკრუტმენტი არის სწავლის პროგრამის შემადგენელი ნაწილი ზაფხულში ვიშოვოთ ინტერშიპები რა. რომ სკოლას აქვს 98% დასაქმების რეიტი, ანუ თუ არ დაგასაქმა მისი რეიტინგი ვარდება ქვევით რა და მოდიან ჩვენთან უნივერსიტეტში ამყვანი კომპანიები ამერიკის და მიყავხარ, ანუ რეალურად ლაპარაკობ მათთან და მე ვაკეთებდი ხა ბანკებში რეკრუტმენტს და ავიღე 3 ინტერვიუ და აი მესამე ინტერვიუ დღეს მქონდა ხა 1 საათის წინ მოვჭი და ფაქტობრივად როგორი პროცესია იცი რომ სწავლისთვის ფაქტიურად რო არ რჩება მეორე ნახევარში რა, ანუ ოქტომბრიდან დაწყებული ფაქტობრივად ბევრი ლექსია გავასწინე ძალიან და კარგი ის არის რომ გიწყობს უნივერსიტეტი ამაში ხელს. ეხა ისე არ არის რომ საერთოდ არაფერი არ აკეთო, მაგრამ ნუ ძირითადად გადართული ხარ ამ ბანკებთან ურთიერთობაში. აი ეს ფურცლები რაც არის, ყველაფერი ექსტრა მასალა არის. ანუ ეს არ გეგონოს რომ რამე სასწავლი მასალა არის. სასწავლები ცალკე არის, ეს არის იმენა ინტერვიუსთვის მოსამზადებელი მასალები, რაც ავამთავრე მოკლედ და ეხლა უკვე გადავერთვები აკადემიურ ნაწილზე რა, რომელიც
ცოტა ეგეც დემანდინგ არის, მაგრამ ნახოთ. ამ ინტერვიუზე რომ მიდიხარ, ერთ ტიპთან გადიხარ თუ სხვადასხვა ისინი გამოწვევ ეტაპებზე? არა, ახლა მე თავიდან ვაკეთებდი ტარგეტი მქონდა, სამიზნე ჯგუფი მქონდა 7 ბანკი, იმიტომ რომ 7 ბანკი, ჩემთვის 7 ბანკი, იმიტომ რომ მე ვიზა არ მაქვს და ყველა ბანკი არ აფინანსებს და ეგ პრობლემა არის ახლა წელს. პრინციპში ტრამპის მერე დაიწყო უფრო მოუკლეს კომპანიებმა. ხო და ბანკინგში როგორ არის ისი, რომ რეალურად ჩემ რეზიუმეს არავინ არ უყურებს, კონტაქტები და დაახლოებით 45 ინტერვიუ ჩავატარე, მანამ ამ ინტერვიუმდე მოვიდოდი. 45 ინტერვიუ მქონდა, ზოგი სატელეფონო ნახევარსაათიანი ინტერვიუები, ზოგი ან ისე Zoom-ში რა. ამ 7 ბანკთან, 7 ბანკიდან დამიტოვა 3-მა. 3-მა გამიყვანა ბოლო ეტაპამდე. 3 დამრჩა მარტო და ეს იყო მთავარი ინტერვიუები, თორე ინტერვიუ მქონდა 1-40-45 ინტერვიუ მქონდა ამ ოქტომბრიდან მოყოლებული, ბანკები მოვიდნენ პრეზენტაციები გააკეთეს და მე ყველას ელაპარაკები რა, შენი ჯგუფი, შენი ტარგეტი მოგიწევდა იმის მიხედვით და ისეთი ფული პროცესი არის საკმაოდ დროის მიხედვით რა ეხა. რომ ეკითხებიან ხოლმე რომ აი როგორ ხარ და რაღაცეები ზუის კალენდარში ხო მაქვს კალენდრები და რო ეხლა უყურებ ხოლმე ეს მეგავიარეთ ხო ანუ ანდახან იყო ხოლმე რომ აი საჭმელს ჭამდი პირველად 9 საათზე საღამოს. ეს 5-6 საათი კვირაში და ნუ ეგეთი რაღაცები საქართველოში როგორ იყო იცი არ ყოფილა ფიზიკურად ეგეთი იმაში რა და ადამიანს სანამ არ ჩააგდებ მანამდე მართულია რომ გაიგო ადამიანს რა შეუულია და ექსტრემალურ პირობებში რო ხარ მაინც ხვდები რა. აი ამიტომ ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო აქამდე და ამის მერე ნახოთ რა იქნება. ეხლა რო აგიყვანო სიტყვაზე რომელიმე მე როგორ შეუთავსებ ანუ სწავლა ციცეც მუშაობას. როგორ არის ეს არის ინტერნშიპი ზაფხულში. ზაფხულში სწავლა არ იქნება, მაისში მორჩება სწავლა, მერე დაიწყება ინტერნშიპი. აგვისტოში ინტერნშიპი მორჩება, მერე დაიწყება მეორე წელი და ამასობაში ბანკი გეტყვის გიტოვებს თუ არა რა. თუ გიტოვებს, როგორც კი ამთავრებ უნივერსიტეტს, მერე აგზელებ მუშაობას უკვე როგორც full time offer-ზე და ანუ იქამდე ესე ინტერნშიპი იქნება. ეგრე მუშაობს კაპიტალიზმი. და რამდენი წლიანია ეს სწავლა? 2 წელი, ანუ ეხლა დავამთავრე მეოთხედი. ნუ მოკლეა რა, მეთქი ცოტა მეტი იყო. ხო, არა, ის არის მაგისტრატურა რო არის, 2 წლიანი მაგისტრატურები ბიზნესში ეგრე. არა, ყველგან ეგრეა პრინციპში, ამერიკაში 2 წლიანი მაგისტრატურები. ხო, და ვიზა თუ არა გაქვს, ანუ როგორ ჩახვედია ბურჯის დარგში? ვიზას გულისხმობს სამუშაო ვიზას, თორე უნივერსიტეტმა ჩამიყვანა თვითონ სტუდენტური ვიზა მაქვს და მაშინ ყველაფერი დაკეტილი რო იყო, მაშინ ჩამოვედი, 7 აგვისტოში ჩამოვედი მე და ოფიცრე საზღვარზე საბაჟო კი არა და ვინც არიან რა არ მახსოვს რა ქვიათ. ხო იცი ხალხი რო გენატრება და აი ესეთი დიალოგი ქონდა რა. აღარ გამომიშვა იდეა, იმიტომ რომ დაკეტილი იყო ყველაფერი кайხნის და ჩვენ სტუდენტებს გვიშვებდნენ მარტო და ისა CIA და სტუდენტები ნაფრინავდნენ. ეხლა ანუ როგორ არის შენ სულ ხო უკვე სიტუაცია? არა, ჩვენთან ცოტა რთული სიტუაცია არის. სხვა ჩვენს იმდენად ვიყავით ნაფლული ამ ჩემ რაღაცაში, Zoom-ში, ფაქტიურად ხო ყველაფერი Zoom-ში არის, ეხლა ლექცია დიდი ნაწილი Zoom-ში არის, ნაწილი კი დავდივეთ კლასში, მაგრამ მაინც Zoom-ში იყო რა, ეხლა ლექციაზე წასვლა უკვე გვეზარებოდა და ტელევიზორი არ მქონდა რა და ვისეცალა ახალი ამბებისთვის და რაღაცა. ყოველ სამდღეში ერთხელ ტესტირებას ვიკეთებდით. ამ კაცრი წესები გვაქვს აქ რაღაცა ეკრება 10 კაცზე მეტის არ შეიძლება. მოკეთ ძალიან სული ისინი აქვს. პირველი დარბის ხალხი ქუჩაში. რო ჩამოვედი. ხალხი პირველი და რო გიჟე მიხართ. ანუ საქართველოს ხო იცი, საქართველოში მაშინა საერთოდ ყველას ეკიდა პირველდეს იმაშინის მაღაზიაში არ ვიკეთებდით არასდროს და რო ჩამოვედი პირველი დარბოდა ხალხი და ბიჭო ვიცახი სიტუაციაში მოხდეს ანუ რა არ ვიცოდი მიხდი ანუ ახაური მე ნუ გადავეწყე რა თქმა უნდა მეც ახლა სახედა რო გავდიე ლამის სახშის პირველი მიგეთია უკვე მაგრამ მე ვიცი ტელევიზორი რა ცოტა რომ მოვიცი სული და ეს სემესტრი დამთავრდა რაღაცა რო ჩამოვედი ტელევიზორი ყველა იმას ვხდება ისე რა ქვია კალიფორნიაში ხალხი იღუპება გარეთ უკვე საავადმყოფო ადგილები აველე ჰოსპიტალები ამიტომ როგორი ბრუდი ქონდა იცი ჯერ ავიდა
მე ჩამოვიდა ეხა ისე გავიდა უფრო მაღალია და ეხა არის რა თქმა ო მეორე ტალღა რა და უფრო მაღალი ტალღა არის და ვაქცინაციის ხშირე სისწრაფე ისეთი ვერ არის როგორც დაგეგმილი იყო და ძალიან ჩამორჩება და ნახოთ რა პრინციპში სტავლაში ხელს არ გიშლის არა ჩვენ საქმეს ვაკეთებთ დაილოქო ხო მაგის გამოგონებელი აი გაფრინდა მე წეც უბრალოდ ჩარშან უკვე ეხა ჩამოფრინდა წავიდა ზევით და ეხა ჩამოფრინდა მაგრამ მაინც кайფული გააკეთა 5 წელი ან მე ხა იქამდე წქონდა ზუმთან შეხება ვიცოდი მაგრამ ამ პანდემიაში უკვე ყველა გადაერთო ზუმში ტელი ისენი რა სწავლა ბიზნესი რა ყველაფერი და დავიდა და წავიდა 100-იანი 500-იანი ყიდულობენ ხუთი ხდიან და აი მე გავარდა მაგრამ კი ხო ქართველები არიან კიდე მან ჩემ გარდა ქართველები ჩემ კურსზე ვართ 3 სულ ისინი თოლქმარი არიან ერთი ქართველი რომელსაც დაამთავრა და ჯერჯერობით აქ არის კიდე ანუ 4 ვართ ქართველები და მაგ სამუშაო ვიჟას ახლა რომ დაამთავრებს სწავლოს მე ხელ შეგიწყობენ რო აიღო თუ როგორი კი მაგითო არის ეხლა ბოლოს ქონდა მოგეთ დღეს ქონდა კანადის ნომერ პირველ ბანკში გასაუბრება გუშინ ქონდა შვეიცარიის პირველ ბანკში გასაუბრება ორივესთან მაინც დავაზუსტე რომ ეს ინტერნეშნალი რო ვარ თქო პირდაპირ მითხრა დღეს მითხრა იმ კანადის ბანკმა რომ ვიცით რომ ინტერნეშნალი ხდება და დროს ყოველდღე არ დავკარგავდით რომ არ შეგვეძლოსო აკეთება აქ ეგრეა რა ანუ ბანკში მიდიხარ მე თვითონ გიქებენ სპონსორშიპზე და გიწყობენ რომ ეს H1B აიღო და ეგ არის კაი ბანკინგში რომ ბანკინგი მართული მისაღწევია ზოგადად მან ყველაზე კონკურენტული ინდუსტრიაა ხა Wall Street-ზე მუშაობა და მაგის ბენეფიტი ის არის რომ ვირივით მუშაობ ძალიან ბევრს გიხდიან ძალიან მაგრა გამუშავებენ და თუ რამე ესეთი გჭირდება ვიზა რაღაცა ყველაფერში მიდიან გვერდში ეგ არის ბენეფიტი ამათი და რა ვიცი ვცდილობ რომ ეს ბენეფიტი გამოვიყენო ხო ანუ ხარდაჭერა აია რა ხო რა ანუ საზღვარგარეთის ბანკებთანაც გაქვს ურთიერთობა მაგრამ მარტო ამერიკის მებთან ანუ ამერიკა როგორი არის იმ აკითხით რომ ამერიკაში არის ტოპ 20 ბანკი ამერიკული სუფთაწყლის ამერიკული ბანკი Wall Street-ზე ანუ როგორ არის იცი რომ დაახლოებით ერთი 10 ბანკი არის ამერიკული ერთი 10 ბანკი არის უცხოური მაგრამ იმდენად ანუ ამერიკა იმდენად დივერსიფიცირებული და გლობალური არის რომ შვეიცარიის ბანკი ახლა ნიუ-იორკში აქ მაგალითად 34 სართულიანი რაღაცა დიგიტალური შენობა ცენტრში დგას მანჰეტენში და სუარიეთი შვეიცარიული თუ ამერიკული რა ანუ ტრანზაქციები ჩაულებრად ხა ჩვენ თან რო არის რომ აუ ვიღაცა ზირაად ბანკი შემოვიდა და თურქები ერთი კაცი არავის არ აქვს იმიტომ რომ ყველა ტიპი ვისაც ველაპარაკები ან ინტერნეშნალი არის ან ამერიკელი შვეიცარიელი ამერიკაში ძალიან ცოტა მუშაობს ნიუ-იორკში რა ანუ ან გლობალურები არიან და იგივეა ხა ლონდონში ვერ ნახავს მაის მიწი იმას მაის და მაის ბრიტანულ ბანკს ყველა ბანკის ყველა დიპალაკში ფინანსურ სექტორში აქვს წარმომადგენლობა და უბრალოდ ის არის რომ აქციონერები ყავს უფრო მეტი შვეიცარიული ვიდრე ტანზანიიდან გასაგები. ანუ თავიდანვე შენ მასე ქონა დაგეგმილი რომ წასულიყავი თუ ჯერ აქ ვფიქრობდი რამის. უი, არა, ჩემი წასვლა, მე წასვლა ვცდილობდი ძალიან დიდი ხანია რა. 2013 წელს ჩავაბარე ჯერ პირველად ესპანეთში მადრიდში, აი ის ბიზნეს სკოლაში, სადაც დაფინანსება მოვიპოვე ნაწილი და ნაწილი ბიზნეს ფონდი. პოლიტიკაზეც რო ვილაპარაკო შეიძლება. ბიზნეს ახალი მოსული იყო 13-ში და განათლების საერთაშორისო ფონდში შევიტანე დაფინანსება და მოგეთ ასვლა მინდოდა ყოველთვის რა ჯერ კიდე მეოთხე კურსზე ვიყავი ეხლა მოგიყვები უფრო მაგისტრმა ისტორიას რომ მეოთხე კურსზე რო ვიყავი ფინანსები იმდენად მაინტერესებდა რომ ვესწრებოდი ხოლმე სხვა ჯგუფის ლექციებს რა და იქ მეგობრები იყვნენ ჩემი და ლექტორთან ძალიან ახლოს ვიყავი და მოგეთ შემოვიდა ერთხელ და მოგითხრა რომ მოკეცო ისო მანჩესტერის ბიზნეს სკოლა ესეთი აკეთებსო რაღაცასო და რაღაცა და რო შევხედე ანუ მაშინ ნუ კარგად ვსწავლობდი და მინდოდა რომ აი ახაც კარგად ვსწავლობ
მეთქი შევხედავ, მეთქი რა მაგარია თქო და თან საზოგადოებრივ სულ მინდოდა რა ესე და მაშინ გადავწყვიტე ძალიან კაცრად, რომ მეთქი აი ეს უნივერსიტეტში სწავლა თქო. მერე დავიწყე ძიება, რომ აბა რომელი უნივერსიტეტი ფინანსებში რომელია მაგარი და რაღაცა და ჯერჯერობით შემხვდა, ანუ ეფორტი, ანუ რისი შესაძლებლობაც ჰქონდა, ანუ ეს იყო მადრიდი, რომელიც უცებ მოხდა ჩაბარება ძალიან უცებ. ამსახურში ვიყავი, მომივიდა რაღაცა მეილი, მარკეტინგული ფლაიერი. რაღაცა დავწერე ტესტი, ჩავედი მადრიდში ინტერვიუზე, მიმიღეს. გამოვედი, მინდა 60,000 ევროიანი პროგრამაზე 20% მომწეს და განჩენი იშოვეო. მე ვაზის უბანში ვცხოვრობ, რაღაცა მეცხრე სართულზე, რაღაცა სამსახური მაქვს, მაგ დროისთვის რაღაც 1000 რაღაც ლარიანი და როგორ გინდა ეხა ფული მომიტანის შეშლილობზე განაცხადი განათლების საერთაშორისო ფონდში. უარი მითხრეს, იმიტომ რომ გაუშვეს ადამიანი, რომელსაც ჩააბარა ბერკლის უნივერსიტეტში ამერიკაში და ნუ ეხა რა თქმა უნდა აი ბიზნეს სკოლა ვერ მივაიხა ბერკლისთან და იმას ვამბობ ბიზნეს სხვანაირი რენკინგია. ნუ პირველი გულის დაწყვეტა ეგ იყო. მერე იყო ბევრი რაღაცა რა, ანუ კარიერაში ბევრი რაღაცას მივედმოვედე, რომ განვითარებულიყავი ბიზნესში ჩამეხედა, იქ რა ხდება და მოკლედ სულ ვავითარებდი ჩემ იმას რა და ამასობაში ვემზადებოდი გამოცდისთვის 3 წელი ვაბარებდი გამოცდას. მერე ჩამოვედი ამერიკაში, უკვე მივხვდი რომ ამერიკაში უნდა წავსულიყავი რა, იმიტომ რომ ამერიკა არის ბიზნესის განათლების კუთხით ნამბერ 1 მორჩა მაგას ხალი არ აქვს. ბიზნესებში თუ მოდიხარ, ანუ წახვიდე ლონდონში, მოწაფე ნიუ-იორკში. რა ეხლა ორი ფინანსური ცენტრი არის, სადაც რო ხარ უკვე კაია. ამიტომ ავდექი და 3 წელი ვაბარე გამოცდა. მე ჩამოვედი ამერიკაში, პური გავაკეთე სპეციალურად უნივერსიტეტების, სად რა უნივერსიტეტი რას თავაზობდა. მოვიარე 4 შტატი თუ რაღაცა, ვიყავი ჰარვარდი, კორნელი, კოლუმბია, ყველა იმაში ვიყავი. 2 კვირა დავბრუნდი. ამოვაგზავნე საბუთები, ჩამსვეს wait-list-ში და პირველ წელს არ ამიყვანეს. მერე მეორე წელს კიდე არ გავჩერდი, ანუ 5 წელი ვწვალობდი, წარმოიდგინე რა. მერე კიდე არ გავჩერდი. კიდე გამოვაგზავნე. მერე უკვე სამ უნივერსიტეტში ვიყავ, ერთმა wait-list-ი მომცა. და ჩემო უნივერსიტეტმა ამიყვანა და $50,000 დაფინანსება მომცა, წარმოიდგინე $140,000 და და ნუ მორჩა, ეგ იყო ფაქტორი, რომ მეთქი აქ მივდივარ და ხო ინტერვიუსთვის მაგას ჩამოსული ვიყავი მეორეც და ეგ იყო რა, მოვედი აქ და მე აქ უკვე რომ ჩამოვედი, როგორ არის იცი რომ მორევია რა, რო შეხომა უკან თავის გამოყოფის ის არ გაქვს რა. ერთადერთი გასართობი რაც მაქვს TV Image-ზე წერ ხოლმე კომენტარებს, არ ვიცი შეხვედრილი ხარ თუ არა, ყოფანი გავხდი და საღამოს ძილის წინ ჩამოვული ხოლმე TV Image და ყველა იმას რა ქვია, ქართული ოცნების ტიპს ან რუსეთულმე ვიღაცა ტიპებს ესე უწერო გენაცვალეთ, გაიხარეთ და მე მომდის ეს ლაიქი 40 ლაიქი და აი ესე ვერთობი, ერთ-ერთი გასართობი ეგ ამბობს და რა ჩემ მორევში ვარ, ანუ თავის აწევის დრო ჯერჯერობით ამ თქონი, ეხა ინტერვიუ მორჩი და პირველი თავისუფალი რაც მინდა რომ გავაკეთო, უკანაში უნდა გავიდე და ვიდე. პირბადით. აქაც დავინახე სხვათა შორის, იმ დღეს ვიღაცა პირბადით და ვა გამიკვირდა მე საქართველოში პირბადით ტიპი დარბოდა რაღაცა. მეთქი რანაირად. ბოლოს მექნება კითხვის დასმის უფლება, რომ მე? კი, აბა, როგორ არ გექნება. ინტერვიუზე როგორ ხდება? ხო. არა, ბოლოს რა, ანუ თუ გინდა იქამდე გასვი კაც პრობლემა არ არის, მაგრამ ჯერ ნუ საინტერესო საუბრობდი და. მიდი და მეც. ანუ ამერიკაში ხა მეორედ ხარ, ხო ჩასული? ამერიკაში მესამედ ვარ. მესამედ. ანუ პირველად იყო უნივერსიტეტების ტური. ხო. მეორედ იყო უკვე ინტერვიუსთვის ჩამოსვლა და მესამე უკვე ეს არის. ცალკე ინტერვიუსთვის ჩამოყვდი კიდე? კი. რა ინტერვიუ ხო ეგეთი? იცი რა, მნიშვნელოვანი, მე მივანიჭე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვიწვალე იმისთვის, რომ აქ მოსულიყავი და არ მინდოდა რომ რამე გამემართა. და მომვედი იმისთვის, რომ ჩემი ემოცია გადამეცა ერთ-ერთზე ადამიანისთვის, რომელიც იყო ჩემი ინტერვიუერი და საბოლოოში ამან ძალიან დადებითად იმოქმედა და მგონია რომ დიდი წილი აი მაგან გააკეთა, რომ რაღაცას რო შეფორებას რო უყვები ადამიანზე, ეუბნები, აი ამდენი სირობა გამოვიარე მე იმისთვის, რომ აქ მოვსულიყავი. და ნუ იქ ბევრი იყო, ეხლა საათი ინტერვიუ უნდა და ბევრი ვისაუბრეთ.
არ მინდოდა რომ ეს გამოშვა და ხო, მაგითო ეს კი ავიღე და ჩამოვედი. კაია, კაროჩე, იმენა ბოლომდე მიაწექი რა და ეს არის და. კი, როგორც წესი ეგეთი მონდომებები ფასდება ხოლმე რა და თვითონ ეს ამდენი წელი თან 5 წელიო ხო, როგორც თქვენ იჩვალჩე და გამოანათებს ბოლოს. ჩემი პრობლემა ის იყო, რომ იმდენად ძალიან მინდოდა, რომ თუნდაც გამოსთვის პროცესში, ეგ არის ხოლმე, როცა ძალიან საპასუხისმგებლო რაღაც ძალიან მინდა, მაშინ ძალიან ვიმეორე და აი მაგიტომ მოვანდომე ამდენი ხანი, რომ ფსიქოლოგიური პრობლემა მქონდა რა. და 3 წელი, ესე იგი ინდონეზია ავედი. ეხლა რო ვადარებ მადრიდში რა დონის კანდიდატი ვიყავ, აქ დონის კანდიდატი ვიყავ, ისე დონეზე ავედი, რომ აი რა ვიცი, ყველა მასალა და ყველა მატერია ვიცოდი, ეხაც რომ მეკითხებიან ხოლმე, რომ აი რაღაც ჩიტი მომზადება მინდა და რაღაცა TOEFL-ში ან სადღაც უკვე თავდახურული ვიცი, რომ ჯერ ეს გააკეთე, მე ეს გააკეთე, თუ ეს გიჭირს ჯერ ეს გააკეთე, ჯერ ეს გააკეთე. კაი გამოსtildeო მივიღე მანდას. და მე ზოგადად ეგეთი ვარ, მარტივად არაფერი არ გამომდის რა, უნდა ვიტვალო რაღაცაში უნდა გავხდე. აი ისე არ არის რომ ვიღაც ტიპები არიან რომ აი წკაპუცებ გადავახტები, სიღრმისეულად რაღაცა არიციან, გადადიან შემდეგ ეტაპზე და ოკეია მათთვის. მე თუ ისე არ გავიარე ბოლომდე და არ დავუეჭე და თავი დევაკალი რაღაცას, ისე არ გამომდის და ყოფილი არც ვარ ბედის მაგრამ. ბევრს სწავლობს ამაგეროთ მაგ პროცესში. ხო რა, ანუ უფრო სიღრმისეულად საფუძვლიანი. ფსიქოლოგიური ის არის. მე ხო გზელმანძილზე მორბენილი ვარ და ინტერვიუზეც ვთხარი, რომ ზოგადად კარიერაც ეგრე არის რა. დიდ გზელმანძილი მარათონია რა. ცხოვრება არის მარათონი და უმეტეს კარიერაში თუ ესე დადაბულ რაღაცა კარიერას ისეც უნდა მოემზადო და კარგი ის გამოვიმუშავე, რომ საკუთარი თავი შევისწავლე და შემიძლია რომ ეხა უკვე ის დონეზე მივედი, რომ ანუ შემიძლია რომ ჩემ თვითონ რომ ავიდა 3, 2, 1 წავიდა და მზადხარ. ანუ მაგ კონდიციამდე მისვლა მარტივად შემიძლია უკვე. ესპანეთში ამდენი ხანი იყავ? არა, ესპანეთში ვიყავი 1-5 დღე რა, მანდაც ინტერვიუსთვის. გეუბნები ჩემი მე მეგონა იქ რაღაც პერიოდი მუშაობდი. არა, ესპანეთში ჩავედი ინტერვიუსთვის ამიწვანე. მე ვეღარ ჩავედი რა და კიდე კაი იქ არ ამევანი. კიდე კაი ხო? არა, ესპანეთში არ არის იმდენი შესაძლებლობა ეხლა რაც ხარ. ხო, ხე სად ამერიკა, სად ესპანეთი ხო? სად მადრიდი, სად ნიუ-იორკი. ხო, ნახო, ჯერ არ ვიცი, იმედია დამირეკავენ და რამე კაი ამბობს მეთქვიენ, თორე გავგიჟდები. დაგირეკავენ, ვიღაცა აუცილებლად დაგირეკავს შანსი არ არის. ეგ ხდება ხოლმე ცხოვრებაში. ბოლოს მაინც შანსი არ არის. აი, ამდენი რაღაცა რო გაიცი დაიხარჯე, აი, სადღაც უპასუხს მიიღებ რა და გამოხმაურებას პოვებს ეს რა. შეიძლება ბავშვი ისეთ მომენტში სულ არ გონია რა და ეგრე ხდება რა, მარათონია მართლა და იმ მარათონში ბევრი რაღაცა ხდება. ხო, იმედია, ჩემი მეორე კურსელები გვამზადებდნენ და რაღაც ფინანსების კლუბი გვაქვს და პრინციპი გამოგზარდეს ამ ინტერვიუებისთვის ძალიან სპეციფიურია და ზუსტად მე ვიტყოდე რამდენი რომელი კითხვა რამდენ წამში უნდა უპასუხო და ანუ ძალიან მაღალი სტანდარტის ინტერვიუ არის რა, ეს CV-ში რო რაღაცა ძინო ესოს არასწორად, ჯერ CV-ში 13 ჯერ დაახლოებით არ გატყუებ. რაღაც ისეთ იმაზე და ინტერვიუსთვისაც ისე გამზადებენ რა და რას მოვაყოლე რომ ხო ამდენი დრო გავატარეთ ერთად მეორე კურსზე და ერთად მეორე კურსზე მომითხა რომ ესო მარათონი არისო რა ესე მარტივათო ისო და მაგას გამეცინა და მე ვთხარი გარბენილი აქვს მეთქი მარათონი თქო და არაო და მე ვთხარი 6 ჯერ მაქვს ნახე და მარათონი ეგეც კაია რა ანუ სხვადასხვა გამოცდილებები მე კიდე მგონია რომ ერთი მიმართულებით განვითარება არ არის ასე ვთქვათ არმატების საწინდარი გრძელვადიან პერიოდში ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ შეიძლება წარმატებას მიაღწიო ერთ რაღაცაზე ფოკუსირებით მაგრამ გრძელვადიან პერიოდში ვერ იქნები ასე ვთქვათ ბედნიერი ანუ სრულფასოვანი წარმატებული ტიპის ვერ იქნები და თან ბედნიერებასაც გონია ვერ მიაღწევ რაღაცებს რა და უნდა რომ ბევრი რაღაცა უნდა შეივსო ჩემი აზრით ადამიანი რომ თუნდაც იმ რაღაცაზე რაზეც იქნები კონცენტრირებული ისიც კარგად აკეთო რა ანუ ხო და აქედან გამომდინარე
ვფიქრობ, რომ ჯერ ყველაფერი ის გეგმა არ მაქვს გაკეთებული, რაც მინდა რომ გავაკეთო, მაგრამ გონია რომ ამ ეტაპზე თქვათ ძალიან სწორხაზოვნად განვითარებული არ ვარ, ამიტომ ეგ რაღაცები მეხმარება რა, მაგალითად ჩემი ფიზიკური აქტივობა და ფსიქოლოგიური მუშაობა შენ თავზე. ხო, ანუ ეს რაც უფრო მეტი მიმართულებით იქნები, როგორც თქვი, შევსებული, მით უფრო დაგეხმარება ის სხვა მიმართულებები თავარ მიმართულებაში. და ეგ კარგია. ანუ ერთი მიმართულებით მართლა არაფერი არ გამოვა. ეგ ადრე იყო ხოლმე შესაძლოა დროს დიპლომი აიღე და 40 წელი მუშაობდა მიმართულებით, ეგრე აღარ არის. ეს სხვა დროს ის არის სხვა ცხოვრება. მალე დიპლომი აღარ იქნება საჭირო საერთოდ. ხო. ეგრე ხო, ნუ პრინციპში მაგ დროში ვარ უკვე. ეგრე. კაია რა, უფრო საინტერესოც არის რა ესე რა, რომ შეადარო ახლა ხო? ესე უფრო საინტერესოა რა. ხო რა, იმიტომ რომ გამოწვევები რა არის, შესაძლებლობები არის უფრო მეტი რა, ინტერნეტის თაობა, გლობალიზაცია, კავშირი სხვა კონტინენტებს შორის. ეს ყველაფერი ისე მოქმედებს, რომ ფიზიკურად ვერ დარჩები ერთი მიმართულებით განვითარებული, იმიტომ რომ რაღაც მოგზაურობებს სხვა რაღაცებს ჩაიხედავ და თუ ეხა მართლა ის არ ხარ, რა ქვია, რა ვიცი, ძალიან არ უნდა გინდოდეს რაღაცის გაკეთება და ილი უნდა გინდოდეს ადამიანს და ჭამო და ნუ რაც პრინციპში როგორი ადამიანის ბევრი არის მაგრამ ხო აი ხა მაგალითად ისეთი განცდა მაქვს რომ აი ამდენი ტანჯვა რო მორჩა ხო ამდენი თვის მერე აი ეს გეუბნები გამომიშთა პირველი საათი რაც არის ეს არის ინტერვიუ ხო ეხლა რომ მოვიდა ვფიქრობ რა გავაკეთო ამდენი დრო მაქვს რა მიხდი რომ არაფერი ჯერჯერობით ვისვენებ და ვეძებ ეხლა რა შეიძლება გავაკეთო იმიტომ რომ მე რო არაფერი რო არ გავაკეთო ალბათ გავგიჟდები ალბათ მიგინდა რა უნდა გავაკეთო წავალ ვივანჩე მე ამას წავიდე ალბათ შეავსო უნდა რა ის არის პრაბელები. პრაბელა. დარბი ხარ ხოლმე მანდა? კი. აქ ძალიან მაგარი სტადიონი უნივერსიტეტს აქვს დაახლოებით 7 სტადიონი. ერთი არის ლოკომოტივის ხელა. ხო და ერთი აქვს სპეციალური სპირბილის მოედანი, რომელიც არის სპრინტისთვის და ნუ მე ვიყენებ როგორც ზედმანძილზე სპირბილისთვის. ძალიან კაი გრუნტით და ძალიან მეხმარება ეგ რა, ხო. სპირბილს დავდივარ და კიდე ჯიმი გვაქვს აქ კომპლექსში სადაც ცხოვრობ, იქ დავდივარ ხოლმე. რამდენადაც მიხებს და ფიზიკური აქტივობა ძალიან კაია. კი. ეს მარათონელობა რამდენად რატო გადაწყვეტე, რატო აირჩიე თავიდან? ესეთი ისტორია მაქვს, რომ მოგეცდო ჩემი სპორტისადმი სიყვარული არის განპირობებული მამაჩემიდან. მამაჩემი იყო კარატისტი და სამწუხაროდ 50 წლის ასაკში გარდაიცვალა და სიცოცხლის ბოლო დღემდე რაც მახსოვს სულ ვარჯიშობდა და ბავშვობაში მაღვიძებდა დილის მავარჯიშებდა. გრუშა არ ქონდა ხოლმე დიდი ხელები ქონდა და სისწრაფეში რეაქციაში მავარჯიშებდა რა ხელით და აი აჯიმანები ნუ სახში არ შემიძლია და ჩამინერგა ეს ბავშვობიდან რომ ვარჯიში არის აუცილებელი და მნიშვნელოვანი. მე პირველი სამსახური მე იყო ალდაკში სადაც მამაჩემს შეგვიდი რომ ერთი ღიპი არასწორად შენაირი უნდა ვიყოთ ხო რა ბავშვობაში და ეს მახსოვს. ალდაკში რომ დავიწყე მუშაობა, ღიპი გამიზარდა, იმიტომ რომ არანორმალური გრაფიკი მქონდა, რაღაცა 2 ლულა იყო მაშინ თუ გახსოვს კომები და რეჟიმი გარღვეული, რაღაცა საშინელი აშლილობა, ნერვული უძილობა რასაც იქნება და ამერობა ყველაფერი. მაშინ დავიწყე სირბილი 2009-ში. 2010-ში გავერვინე პირველი ნახევარ მარათონი 21 კილომეტრი მალევე. თუ 2010-ში. ილის ზღვაზე და მახსოვს რომ პირველი მარათონი, ანუ უბრალოდ მარათონის ცოტა გამიგრძელდება 1-5 წუთი მინდა და გვაყოფა? კი. ზოგადად მარათონი არ არის დამოკიდებული, ეხლა ვკითხულობ ხოლმე ის მე ბევრი რაღაც დავიკითხე და მარათონი, მაგრამ ეს ყველაფერი თავიდან გამოცადე მე რომ მარათონი არ არის ძალისმიერი რაღაც. მარათონი არის ფსიქოლოგია, მარტო. იმიტომ რომ 19 კილომეტრის შემდეგ 21 კილომეტრი არის ხო ნახევარ მარათონი. 19 კილომეტრის შემდეგ სხეულის ქვედა ნაწილს, ანუ მენჯების ქვევით ფეხი, ანუ ფეხებს ვეგრძნობდი საერთოდ. ისე გავირბინე 19-დან 21 კილომეტრამდე, ანუ 19, 20, 21 კილომეტრი 3 კილომეტრი ვიარე ისე რომ ვერ გრძნობდი ქვედა ტანს. მაგრამ ჩემი ტვინი მეუბნებოდა რომ ფინიში უნდა გადამელახა.
და ეს რო გავიაზრე და გავიგე რა იყო ამის გემო, ანუ წარმოუდგენელი რაღაცის გაკეთება. ანუ წარმოიდგინე მაქსიმუმი გარბენი უნდა 12-13 კილომეტრი მანამდე არ მახსოვს და მე გავედი 21 კილომეტრიან რაღაცაზე ყოველგვარი დიდი მომზადების გარეშე. მართალია 2 საათი 15 წუთი დამჭირდა და მე ჩამოვიყვანე დრო საათ და 45 წუთი. მე მაქსიმუმი გავირბინე 2624 კილომეტრი 2 საათში. ეგ ჩემი პერსონალური რეკორდია. შემიტყუა რა იმდენად მომეწონა მე რომ არანაირი სტრესი ის არის თუ კი რამე სერიოზული გადაწყვეტილება მაქვს ცხოვრებაში მიღებული ყველაფერი მაქვს მიღებული სირბილის დროს. სირბილის დროს მართლა ვფიქრობ, სირბილის დროს ვარ საკუთარ თავთან უარყოფითი ენერგია გამოდის, შემოდის პოზიტიური ენერგია, ვივსები და ეს არის ჩემი ცხოვრების წესი გახდა, რა ისეთი რომელიც ალბათ არასოდეს არ მოიშლება აკი და ნუ მე ეხლა კიდე ერთი წარმოუდგენელი რაღაც მაქვს რომ 22 კილომეტრის გავლას თუ შევძლებ მე და იმედი შევძლებ ეს იქნება რაღაცა გვირგვინი ჩემი ამდენი მონდომების და ცხოვრებასავით არის რა მართლა იმიტომ რომ რაღაცას გეგმავ, შრომობ, მუშაობ მე იწყებ ამ პროცესს, მე შენ თელ ამ იმას კონცენტრაციას ახმარ იმას რომ ეს ყველაფერი შეძლო და ბოლოს ფინიშს გადიხარ და როგორც დიდი წარმატების შემდეგ აი ესე მიწაზე დაწვევი, დაეგდები და ეს ენდორფინები მოდის და 24 კილომეტრი რო გავიგინე 3 დღე გიჟივით ვიცინოდი. ანუ არ ვიცოდი რა გამეკეთებინე, რომ მორჩი იმას რა ქვია. მანქანა რომ დამეწია, კახი თელავში გავირბინე რა და მანქანა რომ ისე რომ წამოგვიყვანეს ავტობუსში ვიჯექით, ვისხედით ხალხი 25 კილომეტრიდან წამოვედი რა და ვიჯექი ავტობუსში და ვიცინოდი გიჟივით. რა იმდენად ბედნიერი ვიყავ, არ ვიცოდი ეს ენდორფინები საწამეღო და ეგრეა რა, რომ მე დაწვევი, დაეგდები ამ აღლილი რა ესეთი, მაგრამ უზომოდ ბედნიერი და აი იგრძნობ ამ შენ ამდენ შრომას და წვალებას იმ წამებში, რომელიც გაყვება მე დიდხანს და ცხოვრებაში ეგრეა რა, ანუ რაღაცა მიზნებს მისახავ, იკლავ თავს და მე ყვები ამ შენი წარმატების და ალბათ ესეც არის, რომ რაღაცა სხვანაირად უყურებ ამ სირბილს რა, არა მარტო სპორტს. ერთი ფილმი გამახსენდა, ეგრე ქვია, ძველ დისტანციაზე მორბენლის მარტოობა, ინგლისური ფილმია, ძველი, შავ-თეთრი. ისეც ეგრე ძველ დისტანციაზე დარბოდა ბიჭი რა და იმაზე არის. აქ ყავს თენქაზე სხვათა შორის ერთი ცნობილი მორბენალია, რა ქვია, მარათონების დარბის ჰამლეტა. ხო და მაგას აქ ბევრი რაღაცა რეკორდი საქართველოში აქ იჩდება ხოლმე თუ ისე ზღვაზე რო ავდივარ სავარჯიშოდ, ეგ ვიღაცებს სავარჯიშებს ყავი. სირბილში რა. ჭიანჭველასავით არის. გამხდარია, ერთ გრამი ცხიმი არა აქვს რა ზედმეტი რა და სუბუქია და დარბის აუთელიც რაც თავი მახსოვს ბავშვობიდან მაგას ხედავ რომ დარბის იმენა. ყველა ასაკში ესე დარბე, ეხა თავის ასაკშია და იქ ამხარეს რეკორდებს და ძალიან ეს არის გიჟია. კი, რამდენად შეიძლება ხომ არ ვიცი, მაგრამ ეს ვფიქრებ რომ ნახოთ რა როგორ იქნება, ხო? ხო, ნუ ზოგადად გეხმარება კი, ანუ ფიზიკური ფორმა რასაც არ უნდა საქმიანობდი არ აქვს მნიშვნელობა. მაინც ჯანმრთელობა საჭიროა რა და ფიზიკურად თუ კარგ ფორმაში ხარ, უკეთესად გააკეთებ ყველაფერს რაც არ უნდა აკეთებდე რა. გინდგონებრივი სამუშაო იყოს და გინდ რა ვიცი რა რაც გინდა ის იყოს. კარგია. კაი კომბინაცია შეგირჩევია რა. ხო რა, იაფია. ხო რა, ბევრი. ხო და როც ბევრი არ უნდა გახვალიდან და აი. თავარი გამოწვევა ეხა შენი რა იყო მანდა ამერიკაში როცა თავარი გამოწვევა იყო კულტურა. იმიტომ რომ აქ შენი ჩვენ სხვანაირი კულტურიდან მოვდივარ. აქ სხვანაირი კულტურა, აქ ყველას უნდა კომუნიკაცია არის უმაღლეს დონეზე. კომუნიკაცია არის ყველაფერი და თავიდან ძალიან მიჭირდა თუნდაც სწრაფად რო ლაპარაკობდნენ, ვიგებდი, იმიტომ რომ მართულია, აქ ახლა მეგობარი მყავს, მე ჩავყანიანი მეგობარი მყავს და დღემდე ვერ ვიგებ მის ლაპარაკს. ანუ ამოიდგინე რომ, რავი, ჩაგიყვანო გურიაში რომ ჩახვიდე და ვიღაცა ძალიან სწრაფად ლაპარაკობს, ქართველიც ვერ გაიგებ, ხო? აი ამერიკელები ლიფსიგებენ მის ლაპარაკს და ჩელენჯი ეგ არის, რომ ახ თან ამათ სხვანაირი რაღაცები მუშაობს რა. აი კომუნიკაციის კუთხით ეგ პრობლემა არის, რომ ამათ რაღაცა ამერიკული ფეხბურთი, რაღაცა გუნდები, რაღაცები აზე არ ვიყავი არაფრის და თვითონაც პერსონალურადაც ეს ენის ბარიერი და კულტურა ხა
მე რომ ვფიქრობ, რომ აი სახში ვიღაცა უნდა მოვა ჩემთან და მეგობრები და რომ უნდა გაჯაყვეთან და ვიცი გაუმზადო და გამოუღო. აი ეგრე არ არის, იქ მიხო დევს მაგიდაში შუაში ეს დასმელი, იქით საჭმელი, აი ეგ ჭამე, ეს ტუალეტი იქ არის, წყალი აქ არის, რაც კიდე ის. მიდი ძმაო და აბა პრინციპში ეგ არის რა, უფრო სიღრმით ჩვენ უფრო ისეთი მე პირადად ძალიან ისეთი სიღრმისეული ურთიერთობა ვიცი და ესე მომყვება. აქ ცოტა უფრო ზედაპირული ურთიერთობები არის. უფრო კომუნიკაციაზე დაფუძნებული და სამსახურშიც ეგრე არის რა, სამსახურის ძებნაში ჩვენთან რო აი რომ ხივს გააგზავნი და რა ვინა ელოდო და დაგირეკო, არასოდეს აქ ეგეთი რაღაცა ხდება. მარტო ორი კომპანია მოგეთებს, ეგრე Google და Amazon-ი, რომელიც CV-ით მეშვებიან. CV-ს უნდა მიყვე, უნდა ეკონტაქტო ადამიანებს, უნდა უთხრა, ჰეი, აბა მე აქ ვარ, ეს ვარ, ის ვარ. მეგობრებო, აი ეს სკილი მაქვს, ეს სიძლიერე მაქვს, აბა ტელეფონში მიედმოდი დეპარტამენტის ყველასო. ვიღაცამ დაგირეკოს იქიდან. იმიტომ რომ აქ სხვანაირად მუშაობს მთელი კაპიტალიზმი და მთელი სისტემა მაგაზე აწყობებს. შეიძლება ძალიან მაგარი CV კონდეს, მაგრამ კაცშვილმა არა არის ქნას და ეგეთი რაღაცები ვისწავლე რა, გადავეწყე. ბევრი რაღაცა შევცვალე ჩემ თავში და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის დრო. 12-ის ჩემი დროი 12-ის 2 წუთი იყო და წერე იმაზე რა. მე შეხა მარტი მაგალითს მოგიყვან. აქ ეგეთი რაღაცა არ ხდება. ანუ რო იტყვით ადამიანის 9 საათზე 1 წუთი რო დამაგვიანდეს გამორიცხულია. ნუ დამგვიანებია მომსვლია, სულ ორჯერ დავაგვიანებ მგონი ამ ზუმში და ეგრევე მეილი რომ ჰეი, აბა რა შვები, ბობიში ვერ ვიყავი დროზე. იმიტომ რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული. მესაც ინტერვიუზე ჩემი მიზეზით არა, იმის მიზეზით გადავაცილეთ და მე მითხრა რომ იცი რა მე ხა უნდა გავიდე, იმიტომ რომ სხვა რაღაც next მაქვს რა და აქ next-ი არის, next-ია ყველას. კალენდარში როგორ გაწერილი და შეხვედრა ჩაგდებული, რომ ლაპარაკები, როგორ საზღვრად ხომ იცი? შეიძლება მესიჯს წერთ რომ შეიძლება დაგირეკო? ჩვენთან კულტურა არ არის, ჩვენთან არის რომ ურეკავ და ბიჭო რა შვები, აბა გამოხვალ იქ პეკინზე, ხა ცალია, იმიტომ რომ დროის მოსი არ ვიცით ჩვენ. ხო. აქ არის რომ წერო ვიწყავს კოუჩინგ ყავს ბანკინგის რა და მეუბნება რომ როგორ ურთიერთობთ, იცი? მაიკი ქვია რა, ძალიან მაგარი ტიპი არის, კალიფორნიიდან მეუბნები, მაიკ, ეხა მჭირდები 5 წუთით. შეიძლება დაგირეკო 5 წუთით. და დანიშნული მაქვს რომ 5 წუთით უნდა დაურევო. შეიძლება მარაზმიეს, მაგრამ რეალურად როცა ამ ესე შეიძლება ჩანდეს შორიდან, როცა ამ იმაში ხარ, ბრძოლაში ხარ. შენი დროა რა, დრო არის ძალიან ძვირფასი რაღაც. კი, ყველაზე აუნაზღაურებელი რესურსია ყველაზე მთავარი. დაგიწყო 10 წუთით და მე თამამად შემიძლია რომ 10 წუთი განსაზღვრული მაქვს, მე 10 წუთი მჭირდებათ, 5 წუთი რომ არ მოვაცდინო ის ადამიანი დედმიდან. და ის მეუბნება რომ ეხა არა 2 საათზე დამირეკე 3-15 წუთი ჩამიგდე შეხვედრა ჩამიგდე რაღაცა და ეგრე. ეს იყო შოკი ჩემთვის. ეხა რას წამოვიდი? ეგრეთ უმუშაობდი და ეგრეთ გადავეწყობოდი. და ეხა პირიქით რაზე მაქვს იცი რომ ანუ აი მეგობარი რომ მეუბნება რომ აი რაღაცა დაგირეკავ, ან დედა ჩემი რომ მეუბნება რომ აი რაღაცა მოგწევ დროს ან დაგირეკავ რაღაცა და ნუ ის რო არ არის იმ დროს ნუ გაგიჟებული რას ქვია მეთქი. რო მარცალია მე ბევრჯერ ყოფილა რომ დედა ჩემს დაუგვიანია დარეკვა და მე მიტინგზე ყოფილა რა ფიზიკურად და მუთიში რომ დედა ეხა არცალია და უახლოეს 4 საათი ვერ დაგირეკავ. ხო და ეს არის სამი ძირითადი ფაქტორია რა. აქაც შეჯამება ვისწავლე, ხო გითხარი, კიდე ის გადავეწყე რა, აი აქაც არის პირველი პუნქტი, მეორე პუნქტი, მესამე პუნქტი. ნუ უთხრა რატო რო ფიქრობ რაღაცას, რატო ფიქრობ ეგრე. ნუ ინტერვიუების ის მაგ გამოყვლელი. ხო არა, დროის მენეჯმენტი ძალიან სერიოზული თემაა და ცუდია რომ არ ისწავლება მართლა საქართველოში ძალიან ასტენდიები ვართ ამას რა. როგორ უნდა გავაკეთო? დროის მენეჯმენტი კულტურაში უნდა სადმე კი ვერ ვასწავლით მაგას. კულტურაში უნდა შევისის ხორცოთ რომ ადამიანებს კი არ მოუწოდოთ ადამიანი რომელიც ეხა ჩემ გვერდზე ადამიანი რომელიც იმუშავებს საქართველოში რომ დაუბრუნდებით სიტყვაზე და მე რომ ეხა იმაზე ადამიანი ჩემ გვერდით რომ იმუშავებს დარწმუნებული ვარ რომ ერთი 10 წლის მერე თუ 20 წლის მერე არ ვიცი როცა იქნება ჩემზე იტყვიან რომ ეს ტიპი არის რაღაც უხასიათო ძალიან კაცი, ძალიან მოხოვნი, ძალიან ტიკებიანი, მაგით იყვნენ ზუსტად. ჩვენი ტიპები რაში გამოიხატება მომავალში.
რატო აგვიანებ? რატო არ არის 3 საათზე, როცა უნდა იყოს 3 საათზე, თუ 4-15 წუთიც უნდა ყოფილიყო, რატო არ მითხარი რომ უნდა ყოფილიყო? თუ აგვიანებ და რატო არ მითხარი რომ აგვიანებ და რატო არცენ პატივს დროს? შენ დროს ან შენ დროს, არ ვიცი. და ეს არის ციკი, მე ჩვენთვის ეს ციკია, გაიგე და სულ რომ ამბობენ მე. ვიღაც ტიპებზე ეხაც ამბობენ რომ აი ბიოლოგიში არიან ან ჯორჯია კაპიტალში ვიღაცები. აქ ნაცხოვრები, ნასწავლი ტიპები და იმაზე ამბობენ რომ აუ ესეთი ხასიათია. ბიჭო, ხასიათი კი არა, იმან ის სხვანაირ გარემოში გადაეწყო და იცის აფასებს რაღაცეებს. შენ რომელსაც დრო კიდია და შეგილია რომ რავი ეხა ხართეზეზე წამოწე, მე აი მე ეხა ტელევიზორი ჩავრთავ, მე ეხა რა გავაკეთებ. ესე რო ხარ და არაფასებ დროს მე შენთვის ის ციკიანი ადამიანია. ხო, ეგრეა. მეც ეგრე ვფიქრობ. ადამიანები ეს ლიბერალი კი არა. ეს არის ჩვენი კულტურის ბრალი, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი უნდა გაიძულოთ ჭალებში ჩვენი საზოგადოების წევრები რომ მიეჩიონ აკეთონ რაღაცები და დააფასონ დრო. აგერ ამას ვერ ვასწავლი. ხო, ეგრეა, ხო, ბევრი ცოცხალი მაგალითი უნდა იყოს, რომ შეხედონ რა ამ ყველაფერს რა და რიტმი უნდა გაიზარდოს, რიტმი. ცხოვრების რიტმი. ხო, რიტმი უნდა გაიზარდოს, ხო, ეხლა ამერიკაში სხვა რიტმია და შეგვიძლია ჩვენთან სხვა რიტმია. ხო, ის არის. მაგრამ ჩვენ უნდა გავზარდოთ, ჩვენ. ადამიანებმა სულ იმის მომხრე არ ვარ რომ ეხა იმედზე კი წერხმე რაღაც კომენტარებს, მაგრამ რეალურად ვფიქრობ რომ ბიჭო, იცი რა, შორიდან, ეხა მე Facebook-ში ხედავ ფაქტებს და შორიდან ძალიან მარტივია რაღაცების დანახვაც. ვითომ ეს როცა იმის ნაწილი ხარ და მოკლედ მაგის ნაწილი ვიცი მაგ საზოგადოების ძალიან მარტივია რაღაცების შეფასება დანახვა რა. იცით მარტივი არის რომ რუსეთზე აუგი ლაპარაკო და თქვა რომ ოხ ეს ზარმაცები, აი რიტმი არ არის, აი ბედური ქვეყანა, აყროლებული ის, ესეთი ქუჩა, ესეთი ის, ბიჭო არა. ესე არ შეიძლება. მავე ადამიანისგან გამიგია ეგეთი რაღაცა და არა. ჩვენ ვართ იმ საზოგადოების ნაწილი და ჩვენც ისეთი ადამიანები ვიყავით, სანამ კომფორტის ზონიდან არ გავედით და რაღაცის კეთება არ დავიწყეთ. ამიტომ მათი ბრალი არ არის ეს. ადამიანების ბრალი თუ იმან რაღაცა არ იცის, იმ ადამიანმა არც იცის რაღაცა კომფორტის ზონის გარდა, კაი რაღაცები არსებობს. ვერ საშუალება არ აქვს უბრალოდ ამის და არის იმ ნაწილში. ძინა 10 საათი აქნას ეხა არ იცის რა გააკეთოს და იმას არ უნდა აგინო და არ უნდა დაამხილოს ეს ადამიანი არ შეიძლება. ავად თუ კარგად ეს საზოგადოება თან შედეგსაც არ გამოიღებს რა აზრით ეგ რო გააკეთე. მე გამივით რომ ირხევა და ხანიკით გადაირხევა და მართლა ისეთი უცბარი უჭირს რაღაცასა. არ შეიძლება ამის დაკნინება, ანუ დაკნინება რო არ შეიძლება, მაგრამ ესე საუბარი არ შეიძლება ხოლმე და არ მიყვარს რა რომ დაცინავიტომი რომ აუ თქვენ იქით რა. არავინ თქვენ, ჩვენ, მე ყოველთვის მაგის ნაწილი ვარ და იქნები ყოველთვის უბრალოდ თუ იმას მოუწოდებ ვიღაც ადამიანს რომ მიდი ეხა ის გააკეთე და თუ რაღაცა შეწყვილი შენ უნდა გააკეთე რიტმით შენ უნდა გავზარდო. აბა ეს თავისით არც ერთი ხელისუფალი იმაზე ყველა ხელისუფალი მოვა და იტყვით რომ ისარგებლებს იმით რა ინტელექტიც აქვს საზოგადოებას. ხო, აბა ეს დაყრდნობით გააკეთებს ფულს, იქნება კორუმპირებული და ასე შემდეგ რაც მოსდევს საქართველოში გოქნას. დაფუძნებული საზოგადოების ინტელექტზე. თუ საზოგადოება თვითონ არ გაიზარდა, სახია რა ეგ რეალურად ხო ეს ხელისუფლება. რა თქმა უნდა, საზოგადოება თუ არ გაიზარდა, ისე ხელისუფლებას რომ ეხლა ეს გავარ და ვიღაც ქართულოს რა შუაში არის მე ტიპები. დაუკეთო, ახლა მე ავირჩიე ტიპები, კარტოფილი მე ავიღე ხმის მოდივრად. თუ რა გავაკეთე? საზოგადოება თუ არ გაიზარდა, არც რიტმი გაიზრდება. ვერც დროს დააფასებს ხალხი და ვიქნებით იქ სადაც ვართ. ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ეგეთი რაღაცა. კი, ანუ ჩვენ თავს უნდა აუწიოთ რა სტანდარტები რა, იმისი არ იყოს ღვინოს ხარისხი დაბალია, იმიტომ რომ რუსეთში გადის ეს დაბალი ღვინო, ევროპაში გატანა იქ რთულია, იმიტომ რომ მაღალი სტანდარტია და შევ პატრონო აწეი სტანდარტი და გახვალ ხო ვერ გავდივარო წუწუნება და იმიტომ ვერ გადიხარ რომ დაბალი სტანდარტი გაქვს და მული ხარ. ჩემი ის მაქვს რომ რუსეთთან საერთოდ ჩემი აზრით კარგი იქნება რომ ტრაპმა დააფინანსოს არა მექსიკის კედელი, არამედ კედელი, სადაც პროიაპიტაჟდება. არაფერი არ შევა და არ შემოვა. არაფერი. ეგ როგორი სტანდარტის აწევა იქნება, იცი ჩვენთვის? მომენტალურად გადაეწყობა. 5 წელი მჭირდება მეტი კი არა.
5 წელიწადში 5 წელი არის საშუალო დრო. ყველაზე როგორ გითხრა, მძიმე წარმოებისთვისაც კი 5 წელი არის საჭირო, რომ გადააწყო შენი ტექნოლოგიებზე არ ვამბობ, მაგას ჭირდება 2 წელი. მაგრამ საშუალო ვადას ვამბობ, რომ საშუალო 5 წელი ედელი რო იყოს აშენებული, პროდუქცია წავა მერე ევროპა, აზია, ჩინეთში გაიტანა რაღაცას, შედარებით დარეხარისხისას, კიდე მაინც და განაჩენ კაი ხარისხს გაიტანა ევროპა, ამერიკაში ტრანსპორტირებას გააჩნია. ისი აგეწევა სტანდარტი და ისე შეიცვლება ცხოვრება, რომ რაც შვილი გაიგებს. ვერც მიხვდებიან, ისე აეწევა ცხოვრების დონე, მაგრამ ნუ მინდა და რუსეთი მარტივი რუსეთი იაფია. რუსეთი ისეთია რა. რატომ ავიტკიო თავი შემიძლია 10 მეძინოს და რაღაც ბანკი პროდუქტი მოვიდო იქ. ისე 10 მეძინოს და ევროპაში გაუშვა ძალიან მაგარი ღვინო მაგარი. ხო, ნუ განვითარებაზე არა ორიენტირებული საზოგადოება ვართ, უფრო შენარჩუნებაზე ორიენტირებული ისტორიულად ეს ჩამოყალიბდა სამწუხაროდ. საზოგადოება და გზელვადიანი გეგმა, როდესაც თვითონ ადამიანებს არ გავაშინებთ გზელვადიანი გეგმა. ეგრე პრობლემა. და სახელმწიფოში საჯარო სექტორში მუშაობდი და არავინ კაცი შვილი მაგალითად ის რომელიც 20 წლის მერე სამინისტრო სად იქნება? ფინანსის სამინისტრო 20 წლის მერე სად იქნება? არ იციან. 10 წლის მერე სად იქნება? განათლების სამინისტრო არ იციან. განათლების სამინისტრო რომელიც არის თაობის გამზრდელი წარმოიდგინე. გრძელვადიანი გეგმა არა აქვს ქვეყანას. არა. ქვეყნის განვითარება ხდება წლიდან წლამდე. და ასაკეთებენ copy paste. ან როგორ დგება იქ? მათიშვილი არ უყურებს იქ რა კი ძალიან კარგად იცით რაც მის ფული ხალხის შენახვაში მე არჩევნებზე ხმა აიღონ, მაგრამ copy paste-ია. copy paste-ი წინ ვერ წავალთ ვერასოდეს. Excel-იც კი არ მუშაობს copy paste-ით, ანუ წარმოიდგინე. Excel-ში ფორმულა არ დაწერე და არ მიამატე რაღაც მარტო copy paste ფაილს გააკეთებ რას? იგივე მონაცემებს გადაკოპიებ, ხო? სხვა მონაცემს ხო ვერ შეიტან copy paste-ით. ამიტომ copy paste არ მუშაობს არ. მე თავდაცვაში ვიყავი და იქაც ეგრე არის. აი არანაირი გეგმა და განვითარება და ხედვა და ისინი არ არის. ისო და ისო ხალხიდან მოდის ეს ყველაფერი, ნიადაგი, საიდანაც ამოდის ეს ყველაფერი, თუ არ შეიცვალა, ისინი არ მოვლენ და ისინი არ შეცვლენ. სათავეში მოირგებენ ყოველთვის. კი ბატონო, განათლება და განვითარება გვჭირდება. ოკეი, ეხლა ბოლოსკენ გავდივართ და მაშინ ტრადიციულად რა როგორც ხოს შეკითხები, ვისი შეეკითხები ხე შენ. აი რომ გადავახვიდოთ 5 წლის შემდეგ 2025-ის ბოლოს, საათ ხედავ შენ თავს, საათ ხარ რასაკეთებ რა მდგომარეობა. დევან შევშევსკი 5 წლის შემდეგ. და შეიძლება რამე შეტყობინებას დავუწყო საკუთარ თავს, თორემ ისი როგორი რაღაც გავაკეთე, რომ ეხლა როცა ძალიან მიჭირდა ინტერვიუების პერიოდი მიმართებდა, თვითონ ვიწერე წერილი. დაუწერე წერილი და შევპირდი რომ აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება. და ვუთხარი რომ ახლა ესეთი ტექსტი იყო რომ აი როგორც მარათონის წინ ემზადებით ხო ისეთი რაღაც განვიხილო და გაიხსენე საიდან მოდიხარ ვისთვის იწვალე ამდენი ადგინდა რომ წახვიდე მე მინდა რომ წავიდე და ალბათ იმედია რომ ვიმუშაობ ერთ-ერთ ამერიკულ კომპანიაში 5 წლის შემდეგ უკვე არა გასაკეთების პოზიციაზე, იმიტომ 5 წელი საკმაოდ, 4 წელი გამივა დამთავრებიდან უნივერსიტეტის. ვიქნები კიდევ უფრო განვითარებული, ვიქნება უკვე აკაური ბაზრის აღქმა, ვიქნება ძალიან ბევრი კონტაქტი, იმედია. და 5 წელი უკვე ის როა, რომ ალბათ მე ვიფიქრებ, ნელ-ნელა ალბათ უკვე ვიფიქრებ საქართველოს დაბრუნებაზე. უკვე მაგ პერიოდში ჩემი აზრით. საბოლოო ჯამში გეგმავ დაბრუნებას. კი, დაბრუნებას გეგმავ. ამ ეტაპზე ვეგმავ. კი, იმიტომ რომ ნანკ აია. ანუ ეხა ჯერჯერობით ძალიან არ მინდა დაბრუნება. ეხა რომ ჩამიყვანო და სანაპიროზე გამატარო, არ მინდა. მაგრამ მოვა აუცილებლად ეგ პერიოდი ჩემს ცხოვრებაში, როდესაც ძალიან მომინდება დაწუნებული ვარ და ამოვარდა. ოღონდ თავარი ის არის რომ ეს დრო აქ ისთვისაც მაგ გამოყოფილი ასე ვთქვათ.
ჩემი ცხოვრებიდან რა გამოვიყავი ამ არაჩვეულებრივ ქვეყანას ეს დრომა გამოვიყენო მაქსიმალურად ეფექტურად. ყველაფერი მინდა ვნახო რა მინდა გამები მეგზაურო სამხრეთ ამერიკა ვნახო აბი მინდა ვნახო გამბევრი ბევრი რაღაც სწავლებ რა ანუ იმიტომ რომ ერთხელ ცხოვრობ ჩემი კრედო არის ის რომ ერთხელ ცხოვრობ და უნდა ვიცხოვრო იმისთვის რომ კომფორტულად იცხოვრო დიდი ნაწილი უნდა გაატარო კომფორტის ზონის გარეთ და შემდეგ უნდა იცხოვრო აი კომფორტში რა შენ გინდა რომ აი ჩემი სურვილი არის რომ ეს ოფერს ვავიღებ და არავინ არ მირეკავს ჯერჯერობით და ის მაგ დაფიცებული მაქვს რომ ოფერს როგორც ავიღებ უნდა ვიყიდო მაიამის ბილეთი თქო რომ 33 წელი მინდა 33 წელს მინდა რომ შევხვდე მაიამიში დაბადების დღე 13 აპრილს მაქვს და მინდა რომ იმიტომ რომ რა დავიმსახურე რა მგონია რომ აიმდენი რომ ვიწვალე მინდა რომ რა ჩემი ოცნება რომ იყო რომ მაიამიში გადამეხარა დაბადების დღე გადამეხადე ხოდა ისინი მithomია რომ სამეფოში წავედი მაგრამ დავამახსოვრდე მთელი ცხოვრება რა და აი ესე მინდა რომ გავატარო მთელი დარჩენილი ცხოვრებაც რომ რაღაცები არ მიკვირდეს და რაღაცების ნახვა არ იყოს ჩემთვის რაღაცა მიუწვდომელი რაღაცები რა და რავი არგენტინაც ვნახო პერუც და მექსიკაც და კალიფორნიაც და კანადა და რა ვიცი გოაზეც წავიდე ერთი-ორჯერ რატომაც ერთხელ ავწულები რა პერიოდული საჩქრები გავუკეთო საკუთარ თავს რა იმუშავა და მე დაასეჭო ო ნახოთ ესეთი განწყობით ვარ ჯერჯერობით და შეიძლება მეორე ვარიანტი ისაა რა ვიცი შეიძლება აფი არ გამოვიდეს ჩამოვიდე მანდ და თუმცა მაინც უკვე კარგი ნამდვილი რაღაც მექნება ნანახი და არც ეგ არ არის პრობლემა ოც არსებობს იმაში ფინანსისტი ვარ და კომპანიის შეფასებაში არსებობს რეინჯი რა არ არსებობს უნივერსალური რიცხვი როცა იტყვი რომ კომპანია ღირს ეს ან აქციის ფასი არ არის კომპანიის ფასი რეალურად იქ სხვა რაღაცებია და ჩვენ ცხოვრებაც ეგრეა რა ან ეს წერტილია ან ეს წერტილი ან შუაში ვარ სადღაც ან იქით ან აქეთ ხო და კომფორტული და იდეალური არის ის რომ ისეთი რეინჯი მოვნახოთ რომლის ყველა წერტილით ჩვენთვის სასარგებლო იქნება და ესეთი წერტილები უნდა იყოს რაც შეიძლება ბევრი არჩევანი უნდა გქონდეს ეგ არის რაღაც ეკითხვის დასმა გინდოდა მითხარი და რაღაცას კითხავ მე ზოგადად ამ ინტერვიუს ფორმატი ძალიან საინტერესო არის და მართლა ესე იგი ველოდი რომ იქნებოდა ესე საინტერესო უბრალოდ ძალიან მომეწონა კუთვნილად ეთქვი და ძალიან კაი იდეაა და უბრალოდ რას ემსახურება ეს მაინტერესებს რამდენი ადამიანია ჩართული და რა მომავალი საომავლოდ რაში გამოგვადგება ეს ანუ შენი კუთხით როგორ უყურებ ამას და რა იმას გაგრძელებას პოვებს ასე თქვა. ეხლა რამდენი იყო 13 მე 14 ხარ შენ რა ჯერჯერო. ხან დღეში ერთი ხან ორი ხან არ არის ხოლმე არავინ საქართველოს ხო იცი რაღაცა გონია შეუთანხმდი და მე რაღაცა აერევად ხოლმე. ნუ იდეა უცებ გაჩნდა ერთ დღესაც რავი უცებ ეს ამ პანდემიაში და ჩაკეტილობაში როცა მოიკლო ადამიანურმა ურთიერთობებმა რაც ხარია მე ის გაწუხებს და რაღაც ფიქრობდი რამეთრა და ანუ აი ზუმი ისედაც ვიყენებდი ამ ზუმს და თქო ზუმში შეხვდები ადამიანებს გავსაუბრები და თან მე დამატებით ის იდეაც გამიჩნდა რომ ახლა ისეთ წელია ყოველდღიურად განსხვავებული ეს სოციოცი და რაღაც პერიოდი რო გავა სხვანაირად გავიხსენებთ რაღაცეებს და რო ჩავლილი იქნება ეს და აი საინტერესო იქნება მე აი 5 წელი პირობითად ავიღე რომ იმ გადმოსახეთზე მე ამ ყველაფერს როგორ შევხედავ თქო დღეს რა ხდებოდა რას ვაკეთებდი ისა და მე მოდი ამასაც გავაკეთებ რა და დავაკონსერვებ მე შევინახავ ამ ყველაფერს და როცა გავა ეს 5 წელი მე გავხსნით და შეხედავ შენ ძველ თავს სად იყავი რას აკეთებდი რაღაცა და საინტერესო იქნება რა და თუ დავხდი ეს წერილის ვერსიის გაცოცხლება არის რა. ხო, მაგას ვაკეთებ ხო, ეხაც მომივიდა წინა წელს გამოგზავნილია ყოველ წელს ვაკეთებ მაგას. რა ბოლო 2-3 წელია. ეგეც ხო ერთ-ერთი ის იყო რა, ინსპირაცია ასე. ძალიან კაი, რა ვიცი. ანუ იმაზე კაი გამოდგა ვიდრე მეგონა რა, ეხა ყველაფერს ვერ გათვლით, თავიდან უბრალოდ იდეა მომივიდა, დავწერე და ეგრე გამოხმაურება იყო და всё მეორე დღეს დავიწყე რა და მე პროცესში გამოჩნდა რა უკვე რა როგორ რანაირად ისა და ყველს მოეწონა ვიცი ხო ჩართული და ანუ იმაზე საინტერესო გამოდგა ვიდრე მეგონა. მან აბსოლუტურად ვარ პროექტიც რო გითხარ ეხა პროექტიც ვარ აბსოლუტურად იდეა ძალიან მომწონს უბრალოდ შენთან საუბარი ძალიან კარგი იყო და
შემდეგ პროექტის ბენეფიტსაც დავინახოთ ფუძის მე რომ ალბათ მაგარი იქნება. ხო, რავი, ჯერჯერობით ნახოთ ახლა ზუსტად არ გამ მე რამე ესე ყველაფერი არ გამიწევ, უბრალოდ დავიწყე რა და პროცესში გამოჩნდება. მოვიფიქრე კიდე რა იქნება, როგორ იქნება, მაგრამ ამ ეტაპზე ანუ რაც ხონდა ჩაფიქრებული ეს არის აბსოლუტურად შეაწყითხანი. მოხდა ეს ადამიანის თავისაუბრო და მე ეს ყველაფერი შევინახოთ რა და პროცესის მე ავხოთ თვარდა და შევხედოთ ჩვენ ძველ თავს რა. კი ბატონო. ოკეი. კარგი იყო, საინტერესო იყო ჩვენთან საუბარი, ნახოთ რა მიხარდა და მადლობა რომ შემოხვედი, გამოყავი დრო. შენი თავისთვის პრინციპში, მაგრამ მაინც. ხო და ნახოთ რა, დაველოდოთ. ხო ცოტა პროცესში ბევრი დრო არის, საკმარისი იმისათვის რომ ბევრი რაღაცა მოხდეს ცხოვრებაში და მე როგორ საინტერესო იქნება შეხედავ, გაგეღიმება თან საინტერესო იქნება ყველაფერს ნახვა და მოსმენა, რაღაცები დაუწყებული იქნება, ბევრი რამე პრინციპში უკეთეს რასაც ისაუბრე და ის იქნება რა, კარგი იქნება რა. შეხვედრა. დიდი მადლობა შენ დროისთვის და საინტერესო პროექტისთვის და რა ვიცი, შევხვდებით მომავალში, მედია. ანიკით. წარმატებები და ძალიან დიდი მადლობა. ასევე შენს წარმატებები და ეხლა რაც მოყევი იქიდან გამომდინარე რა ჯერ არ ეგრე ხდება რა ზოგადად სკოლებაში ხარჯები მოდის მე რა მოდის და დარეკავენ აუცილებლად დარეკავენ და გამოვა კარგი კარგად დიდი მადლობა დრო.